საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ვაჟა-ფშაველას პოემა „გველის მჭამელი“. Დარწმუნებული ვარ, პოემა თავიდან ბოლომდე წაკითხული გაქვთ და ჩვენ გვექნება საშუალება ვისაუბროთ ამ პოემის ზოგიერთ თავისებურებაზე. Ერთ-ერთი თავისებურება ნამდვილად არის პერსონაჟი, მთავარი გმირი ამ პოემისა, რომლის ზეწოდებაც, ანუ „გველის მჭამელი“ პოემას სათაურად აქვს მინიჭებული. „გველის მჭამელი“ ეს არის მინდია, „გველის მჭამელი“ მინდია, რომელიც იყო არხოტის თემიდან. ვაჟა-ფშაველამ გამოიყენა ამ პოემის შექმნის დაწერის დროს სწორედაც მითი, ხევსურული მითი „გველის მჭამელი“ მინდიას შესახებ. ეს მითი ძალიან ვრცელია, სიმართლე რომ ვთქვა, და ეტყობა აშკარად ისიც, რომ სხვადასხვა ეპოქაში ამ მითისთვის სხვადასხვა ეპიზოდი დაუმატებიათ. ზოგიერთი ლეგენდის მიხედვით არხოტელი მინდია იყო ნამდვილად რეალური პიროვნება, მებრძოლი, მეომარი ადამიანი. ზოგიერთი მითის მიხედვით ეს იყო ადამიანი მონადირე, რომლის სახელობაზეც არხოტში სალოცავი ნიშიც არის გაკეთებული და იქ მონადირენი მიდიან და მონადირული ადათ-ჩვეულების მიხედვით, მაგალითად ირმის რქებს ან ნანადირევი ჯიხვის რქებს წირავენ მსხვერპლად და ერთ-ერთი დღე, როდესაც პირქით იქ მსხვერპლად შეწირვასაც აღასრულებენ. მაგრამ აი იმ მითში, რომელიც ვაჟა-ფშაველას აქვს გამოყენებული, უფრო მოთხრობილი არის ამბავი ქაჯავეთში ტყვედნამყოფი მინდიას შესახებ. მინდიამ გაუტაცებიათ ქაჯებს და აღმოჩნდა ის ქაჯების ტყვეობაში 12 წლის განმავლობაში. მინდია უნდოდა სამშობლოში დაბრუნება, არ მოსწონდა იქ ყოფნა, ნატრობდა როგორმე თავი მოეკლა, მაგრამ ეს თვითმკვლელობაც არ შედგა. და ბოლოს, როცა დააკვირდა, დაინახა ერთი რამ, რომ ქაჯები ყოველდღიურ საზრდოდ ხმარობდნენ გველის ხორცს, მიირთმევდნენ გველის ხორცს და თავის მოკვლის მიზნით გადაწყვიტა გველის ხორცი თვითონაც შეეჭამა, თუმცა ძალიან დიდი ზიზღით. დაინახა, რომ დიაც იქ ქაჯი ქალი ამზადებდა სწორედ სადილს და მიიპარა აი ამ სადილთან და როგორც ჩანს ისინი თეთრ გველებს ატყავებდნენო და იმისგან ამზადებდნენ სადილს და დაინახა სამი წვეთი დაწვეთებული იატაკე ზღურბლზე, ოთახის ზღურბლზე და იქიდან ერთი თითი დააწო ერთადერთ წვეთში, გველის წვეთში, ენაზე წაისვა და ამასობაში შეამჩნია ქაჯის ქალმა, რომ მინდიამ ერთი წვეთი სისხლი მიიტაცა, ასე რომ ვთქვათ, ამიტომ სასწრაფოდ მოტრიალდა და ეს გველის დაწვეთებული დარჩენილი ორი წვეთი აწმინდა. ესე იგი, როგორც ჩანს, ესე იგი ამ ქალმა კარგად იცოდა, რომ მინდიასთვის, მიუხედავად იმისა, რომ მას ხშირად სთავაზობდნენ ქაჯები გველის ხორცს საჭმელად, მინდიასთვის არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ამ ხორცის, ამ გველის ხორცის ჭამა. და რადგან უკვე ბევრჯერ ვახსენეთ ეს სიტყვა, გველის ხორცის ჭამა, სიტყვა ჭამა და მოქმედებაც ჭამა შემთხვევითი აქტი არ არის. ეს არის ალბათ ჩვენ ქრისტიანობისთვის უცხო და გასაკვირი, ეს არის ზიარება უფალთან, რა თქმა უნდა, თვითონ ჭამისა და სმის რიტუალი. პირდაპირ გვეუბნება უფალი, რომ აი აიღეთ და სჭამეთ, ესე არს ხორცი ჩემი თქვენთვის და სხვათათვის განტეხილი, მისატოებულად წოდოთა. ან და მერე, როდესაც ის საკუთა ღვინით თას შესთავაზებს მოციქულებს საიდუმლოსერობის ჟამს, ეუბნება მიიღეთ და სვით, რამე თუ ესე არს სისხლი ჩემი თქვენთვის და სხვათათვის დათხეული, დათხეული, მისატოებულად წოდოთა. ესე იგი, მე ამ ან თუნდაც ვეფხისტყაოსანი გავხსენოთ, თუ გინდათ, რომ სმაჭამადი და შესარგიდება, რასა ვარგულია, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. არც ვეფხისტყაოსანში, რა თქმა უნდა, არც ახარების დროს სმაჭამა, უბრალო მოქმედება, უბრალო აქტი ჭამისა და სმისა არ გახლავთ, ეს არის სწორედ ზიარების რიტუალი. და როდესაც მინდია ჭამს გველის ხორცს, უკვე თითქოს მთლიანად ჩვენს კითხველი გაუცნობიერებლად თუ გაცნობიერებლად ხვდებით იმას, რომ მინდია ეზიარება რაღაცა ბორო
ბოროტებას, თითქოს და ბოროტებას და რატომ გონებთ ამას და რატომ ვუშვებთ ამას რომ ბოროტებას? იმიტომ რომ ქრისტიანული მსოფლმხედველობის მიხედვით და სახისმეტყველების მიხედვით გველი არის ბოროტების სიმბოლო, ცოდვით დაცემის, ანუ ცდუნების სიმბოლოა. იმიტომ რომ ეშმაკი შევიდა სწორედ გველში და აი სწორედ უკვე დაცემულმა გველმა აცდუნა, პირველყოფილი ბუნება დაკარგულმა გველმა აცდუნა, შემდეგ უკვე ევა და ევასგან ადამი. ესე იგი, ამიტომ გველი ჩვენ ცნობიერებაში დამკვიდრებულია როგორც ბოროტების სიმბოლო და ჩვენ გვავიწყდება ქართულ ზღაპრებსა, ლეგენდებსა თუ სხვადასხვა ანდრეზებში გადმოცემული ერთი საინტერესო ქვეტექსტიც, რომ გველი არის სიბრძნის სიმბოლოც. თუ ზღაპრები კარგად გახსოვთ ბავშვობაში წაკითხული, შეიძლება ესეთი ეპიზოდიც გახსოვთ, რომ აი გველს დიაცი, ვინმე სახლის დიასახლისი, რძეს უდგამს და აჭმევს. ან არის ვაჟი, რომელიც არის გველის ძმადნაფიცი და გველი კი არ ღალატობს და ამ დროს ეს გმირიც უარყოფითი პერსონაჟი კი არ არის და ბოროტი კი არ არის, პირიქით ეს გველი, გველის მობილი არის სწორედაც გმირი და მთავარი პერსონა სწორედ აი ამ ზღაპრისა. ამიტომ ეს იგი გველი არა მარტომ ამიტომ, ეს იგი ჩვენ ვიცით სვანეთში, ხევსურეთში, როდესაც გველს თაყვანს ძემენ, შავჩოხიანს ეძახიან ან წითელჩოხიანს ეძახიან, გველის ნახვა სიზმარში ოჯახის წევრისთვის, ვისაც სახლში ფეხმძიმე ქალი ხავს, ვაჟის გაჩენის სიმბოლოა და კეთილის ნიშანია. მრავალი ხატის სახე სიმბოლოც სწორედ გველია. ერთი სიტყვით, როცა ვაჟა აი ამ სახეს იყენებდა, ის ეყრდნობოდა არა ქრისტიანულ სახე სიმბოლოს გველისას, როგორც მაცდუნებლისას და ბოროტისას, მან გამოიყენა გველის სახე როგორც სიბრძნის სიმბოლო. იმიტომ რომ დააკვირდით, როგორც კი შეჭამა გველის ხორცი მინდიამ, მიუხედავად იმისა რომ მას ამ დროს თავის მოკვლა უნდოდა და მეტი არაფერი და ეგონა რომ გველი სწორედაც ქაჯებისთვის ასატანი, იმიტომ იყო რომ თავისი ქაჯური ბუნებით, ბოროტი ბუნებით მათ გველის დაძლევა და როგორ რა ვთქვა მიღება შეეძლოთ და გადაიტანდნენ ამ მომენტს, ესე იგი ეგონა რომ ეს ადამიანისთვის იქნებოდა შეუძლებელი, იქნებოდა სიკვდილის მომტანი და მინდიაც, ესე იგი აი ამ ტანჯულ ყოფას თავის სამშობლოსაგან შორს ყოფნას მოშორდებოდა. მაგრამ დავინახეთ საპირისპირო მინდია, პირიქით ეზიარა რაღაცა უცხო უცნაურ სიბრძნეს და ეს უცხო და უცნაური სიბრძნე იმაში გამოიხატებოდა, რომ მან შეიძინა ისეთი ცოდნა, რომელიც ცოდნაც ადამიანისათვის საერთოდ მიუღწეველია. ეს არის ზე ბუნებრივი ცოდნა, როდესაც ადამიანს ესმის გარესამყაროსი, მას ესმის ფრინველების, ცხოველების, ხეთა და მცენარეთა ლაპარაკი ესმის, მათი შეთავაზება ესმით და ესმის და უცბად აღმოაჩენს მინდია ერთ დიდ კანონზომიერებას ბუნებაში, რომ სულ ყველას თურმე სული აქვს და არავინ არ ყოფილა აი ამ ხილულ სამყაროში ურჯულო, ყველაფერი თავისი რჯულის მიხედვით ცხოვრობს. სიტყვა რჯულიც აუცილებლად უნდა განმარტოთ, ესე იგი რჯული ნიშნავს წეს, ცხოვრების წეს და როდესაც მინდია ხვდება იმას, რომ სულ ყოლას თურმე სული აქვს არა ყოფილა ურჯულო, სწორედ აი ამას გულისხმობს, რომ ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ არსებობს სულიერია და ყველაფერს აბსოლუტურად თავისი ცხოვრების წესი გააჩნია, ღვთისგან მინიჭებული ბუნება გააჩნია და მისია გააჩნია. აი მინდია სწორედ ამ სიბრძნის ზიარი გახდა. ესე იგი მოდით გამოვიტანოთ ახლა ჩვენი საუბრიდან ერთი კონკრეტული დასკვნა, რომ ესე იგი ვაჟა-ფშაველამ, როდესაც ესე იგი თავის პერსონაჟის ზებუნებრივი ცოდნის საფუძვლად გამოაცხადა სწორედ გველის ხორცის ჭამა, თითქოს და დაუჯერებელი ამბავი, ამ დროს ვაჟამ გამოიყენა ხევსურული მითი გველის მჭამელის შესახებ და მისი სიბრძნის შესახებ და შემდეგ უბრალოდ ეს მითოსური სინამდვილე მოაქცია სრულიად რეალისტურ პლანში, აი რეალისტურ სინამდვილეში. ანუ ეს ადამიანი, ეს არაჩვეულებრივი ცოდნის მატარებელი ადამიანი უცბად მოახვედრა, მოაქცია ცხოვრების შუაგულში. და სწორედ ასედაც იწყება ეს პოემა, რომ ვინმე ხევსურ კაცს წიქას სახთო აქვს, სასტუმროში სტუმრები ჰყავს დაპატიჟებული, ლუცვამენ, ღრეობენ, საქართველოს ბედზე საუბრობენ, ახალგაზრდა ადამიანების გასაწურთნელად, ანუ ახსაზრდელად და მათში პატრიოტული სულისკვეთების ჩასანერგად ისინი ყვებიან გარდას
ფინანსური გმირების ამბებს და ცდილობენ, რომ ამ ბავშვების გონებაში აღძრან პატრიოტული სულისკვეთება, სწორედ ასე ეკითხებიან, აბა ეხლა ვნახოთ თქვენ კაცად ვინ გამასდგებითა. ესე იგი ისინი ყვებიან სხვა დიდი კაცების ამბებსა და ისტორიებს და თან მიუთითებენ, რომ აბა ეხლა თქვენ შორის ვინ იქნება ისეთი დიდი კაცი, რომ აი ამ გმირებს გაუტოლდეს, გვერდით დაუდგეს და მართან ერთად, ნუ რაღაცა ეს ისტორია შეავსოს, კიდევ გააგრძელოს ცხოვრების გეზი. ესე იგი, აი ამ ორომ ტრიალში, აი ამ ღრეობას, ალხინში, ფანდურის ხმაურში და რაღაც უცბად მთელი უამრავი ხმით ივსება თითქოსა ჩვენი ყურთასმენა და წარმოსახვა, აი ამ დროს გამოჩნდება, რომ დგას ვიღაცა მოწყენილი, დამწუხრებული სახით, სახე გაპიტლებული, გაფითრებული მინდია და ეს მისი ფერმკრთალობა, ის რომ მასში არ არის რაღაცა ფიზიკური სიჯანსაღე, ხორციელი სისრულე და პირიქით, რომ მასში არის რაღაცა გასპეტაკებული სული და ის უფრო სულისმიერი არდა ადამიანი არის, აი სწორედ ეს განაცრისფერებული სახე წარმოაჩენს მინდიას და ასე იგი დგას ზის მინდია ჩაფიქრებული, მასთან მიდიან ახალგაზრდები და სთხოვენ დაჩოქილნი, აწვდიან ლუდით თას და თან სთხოვენ უამბოს უცნაური თავგადასავლები, მაგრამ მინდია იკავებს თავს, რომ ცოტაოდენი ლუდი მაქვს დალეული და მთვრალმა კაცმა არ შეიძლება რაიმე გონივრული თქვას და მისი აზრით გზიან ქართულს, გზიან სიტყვას, ის აი ამ ნამთვრალებ თითქოს და დარღოული ჰარმონიის, ჰარმონია დარღოულ გონებაზე ვერ იტყვის ასეთ სიტყვას. ამიტომ ამ ახალგაზრდებს თავიდან თითქოს და მოიცილებს და აი ამ დროს ერთვება ვაჟატყრობაში და ესეთი გაურკვეველი თითქოს და რაღაც უცხო პერსონაჟის პირით ამბობს, რომ აი ამ ინდიაზე ამობენ და უჯერებელ ამბავსა, უკვე ამბებსა. და ყვება სწორედ აი ამ წაღან ჩვენ მოთხრობილ მითს. ოღონდ, რა თქმა უნდა, ტრანსფორმირებულს, ვაჟას ინტერესებს მორგებული არის უკვე ეს მითი, როგორც უნდა ვაჟას აბსოლუტურად ისე აყალიბებს თავიდან ბოლომდე ამ მითს და ისე გვიყვება, ახდენს მის მოდერნიზებას. და გვთავაზობს ასეთ რამეს, რომ მინდია არის თავის სამშობლოს მონატრებული ადამიანი, რომელსაც აძლიერებს სწორედ აი ამ მოტივს, რომ მინდიაში ძლიერია პატრიოტული სულისკვეთება და ის ამბობს, რომ ესე იგი მინდია 12 წელი იყო ქაჯეთში ტყვედ, ყველანაირად მათი მონა იყო და მსახური იყო, ვერაფრით თავი ტყვეობას ვერ დააღწია და აი ამ დროს სწორედაც მინდიასთან მინდიას ენატრება თავისი მწირული ქოხიც კი, რომელიც 64 ესახებოდა, მას ენატრება თავისი ჩამოთოვლილი მთები, თავისი სოფელი, სახლკარი, ალბათ ის ადამიანებიც, რომლებიც სოფელში ცხოვრობენ, ანუ თავისიანები ენატრება მინდიას და ეს მონატრება ხდება საფუძველი იმისა, რომ ვეღარ უძლებს აი ამ ტკივილებს. რა თქმა უნდა, მე მინდაქ პატარა კომენტარიც გავაკეთო იმის თაობაზე, რომ საერთოდ მითოლოგიამ და მითოსმა არის ის პერსონაჟის ფსიქოლოგიური დახასიათება. მითოსი არ ახასიათებს პერსონაჟს თავისი სულიერი ვნებათა ღელვების მიხედვით. აი ეს ვაჟაა უკვე, რომელიც მონატრებაზე, ანუ სამშობლოს მონატრებაზე საუბრობს და ჩვენც ესე გვესაუბრება და გვაიძულებს, რომ ჩვენ ზუსტად გავიგოთ ეს ყველაფერი, რომ ესე იგი მას სამშობლო ენატრება. აი ეს სამშობლოს მონატრება უკვე კიდევ ერთხელ მას ფსიქოლოგიური ფაქტორი, ეს უკვე ვაჟასეული შტრიხი არის აქ და სწორედ ეს სამშობლოს მონატრება ხდება საფუძველი მინდიასათვის, ვაჟასთან რა თქმა უნდა, მინდიასათვის თვითმკვლელობის სურვილისა. მას უნდა რომ თავი მოიკლას და თითქოს აი სწორედ ამ დროს, როცა საშუალებაზე ფიქრობს, როგორ უნდა გაექცეს აი ამ ტანჯველ სინამდვილეს, ის მოიფიქრებს იმას, რომ შეჭამა სწორედ გველის ხორცი, მაგრამ აი აქ თითქოს უფალი იხსნის მინდიას ამ დიდი განსაცდელისაგან, დიდი ცოდვისაგან და უფალი მისცემს მას ახალ სხეულს. მინდია იშ შვება ხელახლად. ანუ ეს მომენტი, რომ გველის ხორცი შეჭამა თვითმკვლელობის მიზნით, აქაც მეორდება, რა თქმა უნდა, ვაჟასთანაც მეორდება და ვაჟასთან მეორდება აგრეთვე სწორედ აი ეს მომენტი, რომ მან შეიძინა სრულიად უცხო და უცნაური სიბრძნე ცოდნა. ეხლა ცოდნას რაც შეეხება, მე მინდა, ესე იგი ბუნებრივია, რაღაცა ზებუნებრივის მიწვდომა და ჭეშმარიტების წვდომა ადამიანისათვის გაურჯელად არ მოდის. ესე იგი ადამიანი აუცილებლად ამისთვის უნდა გაისარჯოს. მე თქვენთვის ნაცნობ მაგალითებს მოგიყვანთ. აი მაგალითად დავიღოთ იოანე საბანისძის აბოს წამება და აბოს ფენომენი. როგორ აღმოჩნდა, რომ აჰმადიანმა აბომ შეიმეცნა ქრისტიანობა და შემდეგ მისი გულისთვის თავი გაწირა. მოდი დავაკვირდეთ, როგორი იყო მისი შემეცნება. მან ჯერ არა ჩვეულებრივად იცოდა
Mahmadianuri წიგნები პირდაპირ გვეუბნება იოანე საბანისე რომ განსწავლული იყო იმ შულით რომელიც მას მამა დედმამა მისცეს შემდეგ 17 წლის ასაკში აქედან მოხვება ის ინტერესი აღეძრება ქრისტიანობის მიმართ და გამოხობა ნერსე ერისთავს ქართლში პირდაპირ არ მოინათლება ის ქრისტიანად მიუხედავად იმისა რომ მან ალბათ ქრისტეს ცხოვრება და სახარებისეული რაღაც რეალიები თვით ნერსე ერისთავისგანაც იცოდა არა ის აქ კითხულობს უამრავ წიგნს დადის ეკლესიებში ისმენს მოძღვრების მოძღვართა ქადაგებას საუბრობს და კამათობს მოძღვრებთან და მხოლოდ მას შემდეგ როდესაც ის უკვე გამტკიცდება და მიხვდება იმას რომ მაჰმადიანობაზე უფრო უპირატესი და აღმატებული მოძღვრება არის სწორედ ქრისტიანობა ის მხოლოდ ამის შემდეგღა დაუკვირდით მიატოვებს მამაპაპისეული წესით ლოცვას მანამდე ის ამ წესით ლოცულობდა ესე იგი აბოს ფერის ცვალება აბოს გარდასახვა მოხდა წიგნიერ ცოდნაზე დაფუძნებით და დამეთანხმებით რომ ადამიანი ჭეშმარიტებას წვდება სწორედ წიგნიერი ცოდნით და ეხლა თუ ჩვენ თვითონ ვაჟასეული მაგალითებიც გვინდა აი მოვიხმოთ მაგალითად იგივე ალუდა ქეთელაური რომელიც ხათა შორის ასე სწრაფად ნამდვილად არ შეცვლილა ასე სწრაფად მისი მისთვის ჭეშმარიტება გახსნილი არ აღმოჩენილა ის ის გვიან მივიდა ამ ჭეშმარიტებასთან უფრო სწორად ესე იგი ჯერ გაიარა რაღაც გარკვეული სტადია ჭკვიანი კაცი იყო საფიხნოს თავში იჯდა და სიტყვა მაუდის გზიანი როგორც ვაჟა ამბობს მაგრამ მეომარიც იყო როცა კი გაიტაცებენ შატილიდან ცხვარძროხას ქისტები პირველი სწორედ ის დაედევნება მუცალისაც მოკლავს გმირული აი მართლა თანასწორი ორთაბრძოლის დროს და გამოიმარჯვებს კიდევაც მაგრამ მუცალის სიკვდილი მას ჩააფიქრებს ზოგადად მართლა ჩააფიქრებს ვაჟკაცობაზე კაიყმობაზე ცხოვრების წესზე და იმაზე რამდენად მართებულად ცხოვრობენ ხევსურები რას მათი რჯული არის თუ არა ჭეშმარიტი რჯული და დავაკვირდეთ ის სწორედ ესეთ რამეს მიხვდება. განსაკუთრებული იმ წუთში კი არაფერი მოხდა, როცა ხევსურებთან მოდის ის მაშინ ამბობს ესეთ ფრაზას, რომ ჩვენ რაღაცას ვამბობთ, ჩვენ ვიტყვით კაცნი ჩვენა ვართ. მარტო ჩვენ გვძდიან დედანი, ჩვენას ცხონდებით იმათ კი მიელით კუპრში ჩენანი და ამის თქმით წარამარავთ ხევსურ ღვთისშულთ უკეთესიციან, ყველანი მართალს ამბობენ, განავინაცა ფიციან და დავაკვირდეთ, აი აღმოჩენა იყო სწორედ ის ალუდასთვის, რომ ესე იგი ჭეშმარიტება იციან მხოლოდ ღვთისშვილებმა, მაგრამ ვინც ღვთისშვილთა სახელით საუბრობს, მაგალითად ხევისბერებ, ისინი შეიძლება რომ შეცდნენ და არ არის გამორიცხული რომ ესე იგი შეცდნენ. ამიტომ სთავაზობს თავის თანამდებ საზოგადოებას და პირველ რიგში საკუთარ თავს ალუდა რომ აი მოусმინოს და მისდიოს არა ხევისბერთაგან დადგენილ რჯულს, არამედ გულის კარნახით მოპოვებულ უფრო მეტს ანუ ჭეშმარიტებას, აი ღვთისშულთა ცოდნას მისწუდეს ინტუიციურად გულით, იმიტომ რომ იმის გარემოში, ალუდას გარემოში, წიგნი და წიგნიერი განათლება და წიგნიერი ცოდნა არ არსებობს, ის ამით ჭეშმარიტებას ვერ მიიღებს. ახლა ნახეთ, მე ორი მაგალითი მოგიყვანით და შემიძლია უსასრულოდ გავაგრძელო, მით უმეტეს ვაჟა-ფშაველას პოემებზე ვსაუბრობთ, უსასრულოდ შეიძლება ვისაუბროთ მაგალითებზე. ნუ რომ ფიქრის შემდეგ, ხანგრძლივი ფიქრის შემდეგ, აი ხანგრძლივი რაღაცა დაკვირვების შემდეგ არის რომ ადამიანი ჭეშმარიტებას წვდება და მაგრამ აი აქ მე სწორედ ეს კონტრასტი მინდა თქვენ დაინახოთ ბავშვებო რომ ესე იგი როდესაც მინდია გველის ხორც შეჭამს ის უცბად დაიწყებს განახლებას ესე იგი ამ თვით შემოქმედების პროცესში თვით შემეცნების პროცესში მისი ახლად ქცევის პროცესში არ არის ჩართული მისი გონება და თქვენ წარმოედგინეთ არ არის ჩართული არც მისი გული ეს მოხდა ზებუნებრივ ძალების თითქოს და დაშვებით, რომ მან შეჭამა თუ არა ხორცი, თავის მოკვლის ნაცვლად უცბად დაინახა, რომ ახალად სული ჩაედგა, ახალი ხორცი აისხა, გულის ხედვა და გონების როგორც ბრმას და ყრუს გაეხსნა. ესე იგი, ეს მექანიკური საქციელი, ეს მექანიკურად მოხდა თითქოს და კიდევ ერთხელ ამ. ამიტომ ვაჟამ ხვდება აი ამ პროცესის ზებუნებრივობას, ხვდედავს რომ ადამიანის ნება ამაში ნაკლებად არის ჩართული და აი სწორედ ამიტომ ამბობს ვაჟა ბოლოს ესეთ კომენტარებით დებს, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად ჩაუკვირდეთ ამ არაჩვეულებრივ მოვლენასა და ფაქტს, რომ გამეცნიერდა გლეხია. სიტყვა გლეხი, რა თქმა უნდა, სოციალური ტერმინია, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ის არ აღნიშნავს მინდიას სოციალურ კუთვნილებას, რომ ის გლეხია.
Ara, ac am episodul, nișnau si masro, mindiari ubiri, uțodinari, uțignuri adamiani, romelmați, htuis nebit, htuis gangebit, uțbat, șeidina, uzarmazari, codna, damas gaihsna, ai titkos, sa supevelim, roman, ihila, moismina, is, racakam de arawis, mousmenia, daman ga daina hais, racakam de arawis, dauna haus. Amito mambo, se set prazasrom, se traskna gamak, suprot, gaugnebuli mindia, halsam. Хороший агмоченил, как это все сет даскунас, рац ки рам гаученя упал сулие русуло, колясац турме ена акс, ара опила урджуло, да? Агмочен симасац ром турме каджни, хтонури, мицис квеша, ну хтонури ситуанишнис, мициерс, мицис квешурс, квескнелур сибрзнес, сорет айам сибрзнес эзиаребоднен, да гвелис хорцат гвела дачвенебднен, сорет айам сибрзнес, эс иго моландеба, мочвенеба, эртгвари миражи, ром минди асе чвенебода, исини ставазобнен айам хтонур сибрзнес, упро адре шеемецнебина минди ас, маграм ам сибрзнес исини ачве ач ацлевднен сорет гвелис сахес. Ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ქრისტიანი და ქრისტიანულ გარემოში, ან ქრისტიანად სახელდებული ადამიანი, ჯვარში მყოფი ადამიანი, გველს აღიქვამს ცოდვისა და ცდუნების სიმბოლო და მას არ მიიღებს, არ შეჭამს, მას არ ეზიარება. Აი სწორედ ამიტომ ქაჯნი მას სწორედ გველის სახით სთავაზობდნენ, თან დასცინოდნენ მას და მინდია აი ამ სიბრძნეს წინ დადებულს უხვად არ ეზიარებოდა და აქამდე არ იღებდა. Ეხლა მიხვდა, რომ ეს იყო მათგან ხერხი, ხრიკი, საიმისოდ, რომ მინდია შეიძლება უფრო დიდხანს ყოლოდათ ტყვეობაში, მაგრამ როცა მინდიამ ეს მათი ხრიკი გაიგო, შეიმეცნა, უკვე მათგან თავის დასაღწევი გზებიც კარგად შეიძლება გაიგო, აქ უკვე აღარაფერია ნათქვამი, თუმცა მითი კიდევ უფრო მეტ რამეს გვესაუბრება ამის თაობაზე, როგორ გამოვიდა მითში არის ეს ამბავიც გადმოცემული, რომ როგორ გამოვიდა მინდია აი ამ ქაჯების ქვეყნიდან. ისე აკურით გეტყვით ის გუგუ ასწავლიან ფრინველები მას, რომ თავის ენაზე, რომ შეტრიალდეს და ფეხუკუღმა ნაცრიანი ხიდი გადმოიაროს, ქაჯები მას ვეღარ მიაგნებენ. დღეს მოკლედ რომ გითხრათ, ახლა სულ ერთი ორი წინადადებით კიდევ შემოვიფარგლოთ მინდიას სახის შესახებ და დავასრულოთ ამით საუბარი. მინდიას აი ეს სინამდვილე, ესე იგი მითი და რეალობა უცბად ერთმანეთში გადაიწნა და ეს რომ ვაჟას კარგად ეჩვენებინა, ჩართო აქ თამარის სახე. Тамари историული პიროვნებაა და მე-12 საუკუნე, მე-13 საუკუნის მიჯნის დიდი ქართველი მეფეა, მაგრამ ამ შემთხვევაში თამარი არ არის ისტორიული პირი, თამარი არის მითოსური პერსონაჟი, აქ მითოსიდან გაცოცხლებული, რომელიც მინდიას თავის საიმედო ადამიანად რაცხს, იმიტომ რომ მინდია კარგ მეომრად, ქაჯავეთიდან კარგ მეომრად დაუბრუნდა რეალობასა და სინამდვილეს თითქოს და კურნალად დაუბრუნდა ქაჯთაგან მინდია მისწავლა სწორედ ეს ორი სიბრძნე, რომ ადამიანები განეკურნა, ყოფილიყო, ესე იგი დიდი ალღოთი შემოსილიყო და ყოველთვის ებრძოლა ისე, რომ გამარჯვება ყოფილიყო ქართველთა მხარეზე, ამიტომ ეს ორი დიდი მითოსური სახე ქართულ რეალობაში, მინდიასა და თამარის სახე ერთმანეთში გადაიკვეთა და ვაჟამ არაჩვეულებრივად დაასრულა აი ეს რაღაც ეს კომპონენტი და გვითხრა, მინდია იყო ის კაცი, ვისაც მადლიერი ჰყავდა ქვეყანა. Გმადლობთ ყურადღებისათვის.